პირდაპირ ხაზია ნინო ქავთარაძე ისხოვობს ფილადელფიაში. მან 6 დღის წინ მას დაუდასტურდა კორონავირუსი ტესტის შედეგად, ანუ ვირუსის 6 დღე აქვს და გუშინ გაიკეთა საღამოს მათი დროით დილით განმეორებითი ტესტი. ნინო, მოგესალმებით. Diğer çöğün masbuk avşirdebit. Nino, kamarcoba. Kesmir çöğün ikma. İz moguk o bakla rakhde ba Amerikaşı rogori iqo misi susti simptome bit gamokhatuli. Rogori ya misi susti simptome bit gamokhatuli koronavirusi. Man randeni me interviu şi tkvarom. Ara peri ugrdzunia odnavi dağli lobis garda da odnavi tavist keviliz garda rac aris ertgvari simptome aseve. Nino, moge salme bit uke khazde khart rogor çvici. Rogor khart estis pasukhi xomar megi giyat. Armi miriya, 15 წუთის წინ შევამოწმე და ჯერ არ არის მოსული, მაგრამ თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ ნახავდა გეტყვით. Თან ამასობაში გითხარით, აი დამსუბუქ სიმპტომებიანი ვირუსი ხომ არ შეიცვალა მე-6 დღეა უკვე დღეს? Არა, არაფერი არ შეიცვალა, უბრალოდ გუში რომ გავიღვიძე, ვიგრძენი რომ ყველაფერი ჩვეულებრივად ნორმალურს დაუბრუნდა. Ამიტომ აი ეს დაღლილობა, რაღაცნაირი განწყობაც მომ მომხსენდა ისეთი შეგრძნება მქონდა რომ რაღაცა დამთავრდა ეს ვერაგისით რა თქმა უნდა. Ну ის სუბუქი სიმპტომიც მოგეხსნათ როგორც მიუხვდეთ ხო? აი ეს დაღლილობა რაც მქონდა აი ეს სისუსტე მთლიანად მქონდა მოხსნელი. როგორ მკურნალობთ თქვენ ალბათ ამ წუთამდე მკურნალობთ გარკვეულწილად? Თუ არ მკურნალობთ? Ან მკურნალობთ. Უბრალოდ თავიდან მოიყვევით რეკომენდაციებს, რეკომენდაციები იყოს CDC-ის რომ არაფერი არ დაგუკეთებინა იმ შემთხვევაში თუ გვექნებოდა სიცხე მიგვიღო ტაილენოლი, რომელიც არის თქვენთან პარაცეტამოლი, რამდენადაც ვიცი და აბსოლუტურად ბოლომდე ვასრულებთ. Და სიცხეები ალბათ ხო, ბუნებრივია რასაც ყოველთვის სიცხეები. Დიახ, სიცხეები. Სიცხეები და დასვენება და ნაკლები სტრესი იყო, მაგრამ აი ბოლოს ვერ მიუყვებით, მაგრამ დანარჩენი ნამდვილად მიუყვებოდი. შეამოწმეთ უკვე ტესტები? Ხო, მაინტერესებს. შეამოწმეთ? შეამოწმეთ უკვე, ხომ არ არის განახლება? Არა, აი ამ წუთას აი უყურებ თქვენს დაგანახებთ რომ შეხედოთ. Და რამდენი რა გითხრეს დრო დაახლოებით რამდენ ხანში იქნება პასუხიო? Დრო სამომენ 2-3 დღე, მაგრამ გავცდილებით ამიჩით რომ მეორე დღესვე არის ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ ყველა პაციენტს იგივე ადგილას უშვებ ტესტის გასაკეთებლად და მეორე დღეს არის ხოლმე დაახლოებით შუა დღეს დღეს. Okay, ჯანმრთელობას გისურვებთ და იმედია ტესტი იქნება უარყოფითი. Და ეს იქნება უბრალოდ ემოციური ფონი, ან უბრალოდ გაციება. Ძალიან დიდი მადლობა რომ ასე მხნედ ხართ. Მადლობა, ჯანმრთელობას გისურვებთ.